გული რესპუბლიკა რა და მე ოლქიც მზად იყო ის რაც მოხდა გაგაუზიაში და პრიდნესტროვიე რესპუბლიკა გვექნებოდა დღეს რომელსაც აუცილებლად ცნობდა საბჭოთა კავშირი იცოდეთ ეს მოხედავთ როგორ და ეხლა უკვე ვეღარ ბედავენ ეხლა ოლქს ესი ოლქს ახსენება რომელსაც ვერ ცნობენ ვერ ბედავენ იციან რომ იმათი კონსტიტუციით ეს წარმოუდგენელია რომ ჩვენ მიერ გაუქმებული ოლქი იმან რომ აღადგინოს ეს წარმოუდგენელია ეს ნიშანულობა პირდაპირ აღიარა თქვენ მუშაობდით ინგლისურის ენის კათედრაზე და როგორი გაიხსენებთ იმ პერიოდს მეგობრებო ეს მუშაობა იყო იძულებითი წლების მანძილზე მე კომუნისტური ხელისუფლების წყალობით არ მეძლეოდა ლექციები ჩემი პროფილით ესე იგი ლიტერატურის დარგში და მაძლევდნენ საათებს რუსულ სექტორზე ქართულზეც კი არ მენდობოდნენ ქართულ სტუდენტებთან რუსულ სექტორზე მქონდა ინგლისურის ენის საათები წლების განმავლობაში აი ეს იყო ჩემი მოღვაწეობა უნივერსიტეტში ჩვენ როგორც გახსოვთ შევხვდით არჩევნების წინ და ეს იყო ძალზე მნიშვნელოვანი შეხვედრა იმიტომ რომ ამ დაწესებულებას ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ არამარტო იმიტომ რომ აქ მრავალრიცხოვანი და მრავალეროვანი კოლექტივია ეს ჩვენთვის ჩვენი მომავლისთვის არის ძალზე მნიშვნელოვანი დაწესებულება ოღონდ იმ შემთხვევაში თუ შევძლებთ რომ ეს დაწესებულება მთლიანად ჩავაყენოთ ჩვენი ერის სამსახურში ჩვენ იცით რომ საბჭოთა კავშირი ქმნის ეგრეთ წოდებულ მოკავშირე რესპუბლიკებში საკავშირო დაქვემდებარების დაწესებულებებს მაგრამ ეს მისი საკუთარი მიზნებიდან გამომდინარეობს და თავისი მოსაზრებები აქვს ყოველთვის ასეთ შემთხვევაში სიყვარულო მეგობრებო მე დიდი ხანია მინდოდა თქვენთან შეხვედრა საერთოდ მინდოდა უფრო მეტი კონტაქტი ამ დარგის მუშაკებთან იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი წარმატებები პოლიტიკური წარმატებები დამოკიდებული არის უძინარეს ყოვლისა სწორედ ვაჭრობის სისტემაზე იმიტომ რომ რა დასამალია უმძიმეს ეკონომიკურ კრიზისში ჩაგვაგდო იმპერიამ და ეს არის პასუხი იმ ბრძოლაზე იმ უკომპრომისო ბრძოლაზე რომელსაც ვაწარმოებთ დამოუკიდებლობისთვის არის ზოგი სულმოკლე ადამიანი რომელიც მართალია ამას ღიად არ ამხელს მაგრამ სადაც გულში აქვს და ზოგან